ბატონო. ბიჭო, ერთი ჩემი ნათლული თემური ისაკაძე გიზო კაკაურიძე მიიღო 19 წლის ბიჭი თავის დასში. დიახ. ნუ ხარ დაკვირვებული ახალგაზრდა ბავშვი რო ცინებს, ნოტიას ეს ისა მაგიდა. მამამისს უთხრა, მამაო, აგერ ბავში მიმიყენე და ერთი რესტორანიო რაღაცაო და აი ააკეთა სორმოლის რესტორანი, ერთი 40 კაცი თავის მსახიობები თავის მეუღლეებთან ერთად, რაღაცა ეს წარმომადგენლები, გიზო კაკაურიძე, ავთო სახანბერიძე, ჩემი მეგობრები, კაცო, გიზო გოჩა ნემსიწვერიძე, გოჩა ნიკოლაძე, კაი, თოლიკე მარჯანიშვილი და ყველა ეს. ხო და ეს მსახიობები თავის მეუღლეებთან ერთად არიან და გიზოს უთხრენ, ბატონო გიზო, თქვენ ხართ, მაგრამ ეგ რაღაცა. აა, წევედი სახლშიო, აი, თამადობა არ გამაგონა. ე ბიჭო არ წახვიდე სახლშიო და რო იტყვენ ქუთაისურად გევიჩითე თამადა. <laughs> მე მზივარ ომარი მიზის გვერდით ქელბაქიანი და ომარის გვერდით გიზო იქ. და მივყევი ახლა სადღერძელოებს, რა თქმა უნდა ახლა და რაღაცა და ერთ სადღერძელოს ვამბობ, კი გადღერძელებთ ქალბატონებო, მანდილოსნებო, აგერ მეუღლეები ხართ, უნდა მეუღლეებო დაგლოცავთ აგერ მიუძღვენი ერთი ლადო ასათიანის ლექსი. მე ვეტყვი ძლიერ თბილისის სავას, ნიკო ფიროსმანს და საათნავას. მე იმ ლოთიან მომღერალს ვგავარ, ქართველი ქალის ნოსთა და ჯავარს და საქართველოს ლურჯი ცისთავაზს რომ უმღეროდა დაუღალავო და ეს რამხელა ლექსია და რა ლექსია? მე მეტად ვეტყვი შენს ლამაზ თვალებს და სურნელება შენი ტანისას გაშლილო მზეო გაფსილო მთვარე ღაჟღაჟა ვარდო წინანდალისა და და ასეთი და მიუძღვენ ეს ლექსი და აბა მსახიობები არიან ტაში ახლა ადგა ომარი. ვის სადღერძელო იყო ვისიო? მეუღლეები ხო არიან რა მეუღლეებისო და აი ქალბატონებისო. მეუღლეები ცოლი რო ქვია, ხო ცოლიო. რა კაი სახელები ქვიათო. ვარდო, ენძელა, მაყვალა. მე იყვან სახლში ეკალა მერე სულ ყველა მაგ. ეკალა. ე კაი ხნის ამბავია კაცო რასაც ვყვები და ახლა ის გიზო ვა ყა რა თქვი ბიჭო ეგ რა თქვი ბიჭო რა თქვი კი არაო ჩემ ცოლს არ იცი რა ქვიაო? რა ქვია ბიჭო რა ქვია? რა ქვია და ია ქვიაო იაო. რა მოკლე სახელი აქვს და რა სიგრძე ენა აქვს მაგიზე და ოქროები მოკითხას უთლი აქედან.